ბორჯომის გასტროგიდი 10 წელზე მეტია უკვე საქართველოში არსებობს და ამ 10 წელიწადში ძალიან ბევრ ადამიანს, ახალდამწყებ ზარეულებს, შეფებს ხელი შეუწყო, რომ ქართული კულინარია და მათი ცოდნა ესე ვთქვათ გაევრცელებინათ და იქნება პლატფორმა რესტოგიდი, რომელიც იქნება ესე ვთქვათ ლოკომოტივი და ამ ბორჯომის 1890 წელს ჩამოყალიბებულ ბრენდს გამოიყენებს როგორც ლოკომოტივს, რომ წაიღოს ქართული კულინარია იმ 50-ზე მეტ ქვეყანაში, სადაც ბორჯომი გადის. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი პლატფორმების არსებობა იმისთვის, რომ გარკვეული გზამკვლევი გვქონდეს გასტრონომიული მარშრუტის საქართველოს გარშემო და ძალიან დიდი პოტენციალია ამ მხრივ ჩვენს ქვეყანაში. ბორჯომი, რაც ძალიან სასიამოვნოა, ცდილობს უკვე რამოდენიმე წელი არის ქართულ ბაზარზე, რომ ქართული კულინარია გახადოს უფრო მეტად პოპულარული და უფრო მეტად სასურველი პროდუქტი, იმიტომ რომ წარმოდგენილი არის იქ ჩემი სხვადასხვა კოლეგების, შეფების სხვადასხვა რეცეპტები, როგორც ტრადიციული გემუები, ასევე ახალი გემუები, ამიტომ მგონია რომ ძალიან კარგი წამოწყება და კარგი იდეა.